სამცხე ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეორე კორპუსის პავლე საზათის საკონფერენციო დარბაზში დიალექტოლოგიური სამეცნიერო სესია გაიმართა, რომელიც პროფესორ ჩედო უთურგაიძის დაბადებიდან 91 წლის თავს ეძღვნებოდა. ურთულესი პერიოდები გამოიარა ახალციხე მოგეხსენებათ უმნიშვნელოვანესი ცენტრია საგანმანათლებლო და კვლევითი, განსაკუთრებით ეს შეეხება დიალექტოლოგიისა და ონომასტიკის კვლევას. უნივერსიტეტის რექტორი მერაბ ბერიძე თვითონ არის შესანიშნავი მკვლევარი აი ამ სფეროებში და ბუნებრივია თუ ჩვენ მთელი საქართველოს ყველა კუთხიდან, ფაქტობრივ ყველა ცენტრიდან კვლევრები ჩამოსულიყვნენ აქ და ერთგვარი ფორუმი სამეცნიერო, სადაც ჩვენ ერთმანეთს პირველ ყოვლისა ანგარიშს ვაბარებთ იმ კვლევების შესახებ, რაც ამ ერთი წლის განმავლობაში იყო ჩატარებული ამა თუ იმ ცენტრში და რა შედეგებიც იქნა მიღწეული. ეს არის ღონისძიება, რომელიც ითვალისწინებს ინტერესებს იმათაც, ვისაც ქართული ენა უყვარს, ქართული ენა აინტერესებს. ვერცერთი სამეცნიერო კურსის სტუდენტს ვერ მიცემს იმ სრულ ცოდნას, ამომწურავ ცოდნას, რაც ნებისმიერ დარგს აქვს. და ასეთი შეკრებები მას ისეთ საინტერესო თემებზე მიაქცევინებს ყურადღებას, რაც ორდინალურ კურსებში შეიძლება ვერ შენიშნოს, არ შენიშნოს, ან ორდინალურმა კურსმა არ გაამახვილოს ყურადღება. საქართველოში ენათმეცნიერების სესია სულ 37-ჯერ ჩატარდა. წელს შეხვედრის ადგილად ახალციხე აირჩიეს. ადგილის შერჩევის მიზეზზე პროფესორი მერაბ ბერიძე საუბრობს. ასევე იხსენებს იმასაც, რომ ენათმეცნიერების ინსტიტუტი მსგავსი ღონისძიებებით სამცხე ჯავახეთის უნივერსიტეტს მესამედ ესტუმრა. ეს ინსტიტუტი რეგულარულად დიალექტოლოგიის მიმართულებით ატარებს ყოველწლიურად კონფერენციას. აი წელს სწორედ 37-მდე კონფერენციამ მოგვიწია ჩვენ, რომ ჩატარდეს ახალციხეში. ეს ახალციხეში ამ კონფერენციის მესამე ჩატარებაა, როგორც მახსოვს, მესამე ტარდება ჩვენთან. ეს ნიშნავს, რომ დიალექტოლოგიური კვლევა ძიებანი ახალციხეში არის საკმაოდ საინტერესოდ წარმოჩინებული, რომ ჩვენთან დიალექტოლოგიაში მუშაობს ლინგვისტთა, მეცნიერთა გარკვეული ნაწილი. შეხვედრაში ჩაერთვნენ სტუდენტებიც, რომლებმაც აუდიტორიას საკუთარი მოხსენებები წარუდგინეს. ღონისძიება ორი სექციისგან შედგებოდა. პირველ სექციას პროფესორი გიორგი გოგოლაშვილი, ხოლო მეორეს მერაბ ბერიძე წარუძღვნენ. შეხვედრაში ჩაერთვნენ სტუდენტებიც, რომლებმაც აუდიტორიას საკუთარი მოხსენებები წარუდგინეს. მე ვიყავი ერთ-ერთი მოხსენებელი და ჩემი თემა ეხებოდა ბორჯომის ხეობის მცხოვრებთა მეტყველების ზოგიერთ თავისებურებას და ეს კონფერენცია ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მივიღე გამოცდილება და ვფიქრობ, რომ ჩემი კარიერისთვის ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. შეხვედრაზე დამსწრე აუდიტორიას საჩუქრად წიგნები გადაეცა. მონაწილეების თქმით, მსგავსი შეხვედრები აუცილებელია, რადგან ახალგაზრდებს ისეთ დეტალებზე მოუწიათ ყურადღების გამახვილება, რომელიც მათი მომავალი პრაქტიკული საქმიანობისათვის მნიშვნელოვანია. საქართველოს სპორტაჯის ასოციაციამ სამცხე-ჯავახეთში ბავშვთა ადრეული განვითარების ცენტრი გახსნა. ღონისძიებას ბენეფიციარები და ორგანიზატორები ესწრებოდნენ. პროექტს მხარს უჭერს World Vision-ის სამცხე-ჯავახეთის სამხარეო განვითარების პროგრამა. ეს პროგრამა არის სპეციალურად შექმნილი იმისთვის, რომ დაეხმაროს დაბადებიდან 7 წლამდე განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებს და მათ ოჯახებს. ჩვენ დაახლოებით 6-7 თვის მანძილზე ვამზადებდით ადგილობრივ სპეციალისტებს სპეციალური ტრენინგების მეშვეობით. მოგვემზადებინა ისინი ემუშავათ ამ ბავშვებთან, ეს პერიოდი ისინი ამ ბავშვებთან მუშაობდნენ და დღეს იხსნება პროგრამა. World Vision საქართველოს დაფინანსებით სპორტაჯის ასოციაციამ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით დაარსა ეგრეთ წოდებული ადრეული განვითარების პროგრამა, რომლის მთავარი მიზანიც და მთავარი დანიშნულებაც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის შესაბამისი ადეკვატური მომსახურების გაწევა. იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაციისთვის ეს არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ამ მიმართულებით ესე ვთქვათ სახელმწიფო დონეზე არ ხდებოდა ჩვენს რეგიონში შესაბამისი სერვისების მიწოდება. ამიტომ უნივერსიტეტთან თანამშრომლობით გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინეს სერვისი.
პროგრამა მიზნად ისახავს დაბადებიდან 7 წლამდე განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვთა ოჯახების დახმარებას. სპეციალისტების გუნდი ბავშვის შესაძლებლობებს შეაფასებს, მშობლებთან ერთად მოხდება მოზარდის განვითარების ინდივიდუალური გეგმის შედგენა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ ბავშვებისთვის უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მხარეში ესეთი რაღაცა ნამდვილად არ ხდება. რომ აი შევითარდეს და მე მაგალითად ძალიან კმაყოფილი ვარ. ცენტრი სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე გაიხსნა. რექტორის მოვალეობის შემსრულებელი იმედოვნებს, რომ მომავალში სხვა ოთახების კეთილმოწყობასაც შეძლებენ და ცენტრში მეტი ბავშვის მიღება გახდება შესაძლებელი. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს. შეიქმნა ცენტრი, ბავშვთა ადრეული განვითარების ცენტრი. ამ საქმეში ერთდროულად კეთდება ბევრი, ამ საქმით კეთდება ბევრი რამ. პირველ რიგში კეთდება ამ ბავშვების საქმე, მშობლების საქმე და საზოგადოებისთვის ძალიან სერიოზული მაგალითია საიმისოდ, რომ როგორ მოხდეს ინტეგრირება ამ ბავშვებისა ჯერ თავის თანატოლებში და ზოგადად საზოგადოებაში. ჩვენ ეს აუდიტორია გამოყავით, გვაქვს სხვა ადგილებიც, თუ დაფინანსება იქნება, იმ შემთხვევაშია შესაძლებელი, რომ ეს ადგილები შემდეგ გავარემონტოთ და აი ესეთი მოცულობითი ხასიათის სამუშაოებით ჩავატაროთ. პროექტში ამ ეტაპზე ჩართულია 10 ბავშვი, რომელთა მომსახურების ხარჯებსაც სახელმწიფო უზრუნველყოფს. ამ ეტაპზე პროგრამა ასპინძის, ახალციხისა და ადიგენის მუნიციპალიტეტებს მოიცავს. ცენტრის აღჭურვილობა და სათამაშოები ორგანიზაციამ შეიძინა. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებმა იმიტირებული სასამართლო გამართეს. ხდომას პროფესორ-მასწავლებლები და სკოლის მოსწავლეები ესწრებოდნენ. აუდიტორიამ სისხლის სამართლის საქმის დეტალები მოისმინა, რომელშიც მოსამართლის ბრალდებულის და დაცვის მხარის როლს სტუდენტები ასრულებდნენ. პროცესი ეხებოდა საგზაო უსაფრთხოების წესების დარღვევას, რამაც ადამიანის დაღუპვა გამოიწვია. მე ამ სასამართლო პროცესზე გახდით პროკურორი და გადაწყდა, რომ გასამართლებულიყო 276 მუხლის მეხუთე ნაწილით. პროფესიულ წინსვლაში პირველი ადგილი უკავია იმიტირებულ სასამართლოს, ვინაიდან იმ პროფესიას, რასაც მე ვირჩევ, უკვე ეს არის სისხლის სამართალი, აქედან გამომდინარე ეს იმიტირებული სასამართლოები უფრო მეტად მავითარებს. ბრალდებულს ბრალი ქონა წაყენებული საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლით, რაც ითვალისწინებდა შემდეგს: ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების და ექსპლუატაციის წესის დარღვევას ჩადენილი მთვრა მდგომარეობაში. განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის სტუდენტებისათვის, რადგან ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ ჩვენი თეორიული ცოდნა გამოვიყენოთ პრაქტიკულადაც და ავიმახოთ ჩვენი უნარჩვევები ჩვენს პროფესიაში. იმიტირებული სასამართლოს ხდომა უნივერსიტეტში პირველად არ იმართება. იურიდიული ფაკულტეტის დეკანმა გასულ წელს მონაწილე სტუდენტებს სერტიფიკატები გადასცა. იმიტირებული სასამართლოს ხდომებში სტუდენტები ეუფლებიან იმ პრაქტიკულ უნარჩვევებს, რომელიც შემდგომში უკვე პრაქტიკულ საქმიანობაში გამოადგებათ. ისინი ეუფლებიან ბრალდების, დაცვის მხარის პრაქტიკულ უნარჩვევებს, ასევე მოსამართლის უნარჩვევებს და ეს მათ გაუადვილებს შემდგომში უკვე შეასრულონ როგორც ადვოკატის, ასევე გამომძებლის, პროკურორისა და მოსამართლის ფუნქციები. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმიტირებული ხდომები კიდევ არაერთხელ გაიმართება. სამომავლოდ ამ პროცესებში ახალციხის რაიონული სასამართლოს წარმომადგენლების ჩართვაა დაგეგმილი. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამეცნიერო მიმართულებით მუშაობას აგრძელებს. კონფერენციები, სამეცნიერო გამოცემები, წიგნის პრეზენტაციები და პროექტები. სტუდენტები და პროფესორ-მასწავლებლები სხვადასხვა სახის ღონისძიებებში ერთვებიან. სამეცნიერო საქმიანობის მიმართულებით უნივერსიტეტის სამომავლო გეგმებზე რექტორის მოადგილე მისაუბრა. სამეცნიერო მიმართულებით უკვე არის გარკვეული ტრადიციები ამ უნივერსიტეტში და ერთ-ერთი მიმართულება ყოველთვის რჩება ტრადიციების გაგრძელება. ტრადიციის არ დაკარგვა და ეს გულისხმობს რამდენიმე უკვე ჩვეულებრივ უნივერსიტეტისთვის ძალიან ჩვეულებრივ თითქმის ყოველდღიურ ცხოვრებად გქცეულ ღონისძიებებს. კონფერენციები ჩვენი უნივერსიტეტისთვის ჩვეულებრივი ამბავი გახლავთ.
და პრინციპში ამაში ჩვენ ხელს გვიწყობს ის მიმართულება, რომელიც დღეს ჩვენ სახელმწიფოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს აქვს აღებული, ვინაიდან უკვე მათაც ტრადიციულად ქვეყნის მასშტაბითაც ტრადიციულად იქცა ინოვაციების კვირეულის ჩატარება, რომლის მთავარი მიზანი სწორედ მეცნიერების პოპულარიზაცია გახლავთ. მეცნიერების პოპულარიზაცია მოზარდ თაობაში ეს ერთი მხრივ მეცნიერების პოპულარიზაცია და მეტი აქცენტი უნივერსიტეტებში მეცნიერებისადმი და მეცნიერების პოპულარიზაცია, ქართული მეცნიერების და ქართული კვლევების პოპულარიზაცია საზღვარგარეთ. მესამე წელია ჩვენ ამ ფესტივალს დავხვდით ასტროფიზიკოსთა საერთაშორისო კონფერენციით, რომელიც უკვე როგორც მოგახსენეთ, თავისი შედეგები აქვს. სერიოზულ მიღწევად შემიძლია ჩავთვალოთ ყველა ძალისხმევით გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი გულანის საერთაშორისო გამოცემად ქცევა, მის რეფერირებულ ჟურნალად ქცევა, ენათმეცნიერება 21-ში წარმოდგენილი, ლიტერატურის მიმართულება, ონომასტიკის მიმართულება და განათლება. და ამას მე ვფიქრობ 22-ში დაემატება ისტორიაც, ეთნოლოგიაც, არქეოლოგიაც და აი გამრავალფეროვნება. პირველად ძალიან ასე ვთქვათ ინოვაციურ აღონიზიებას ჩავარდეთ. ეს იყო სამეცნიერო პიკნიკი, რომელიც ახალციხის ციხის ტერიტორიაზე გაიმართა. უნივერსიტეტი ამ პიკნიკში 4 კარვით იღებდა მონაწილეობას. იყო არქეოლოგიის დავაჩვენეთ მცირე კვლევები არქეოლოგიაში, რის საშუალებასაც გვაძლევდა საჩვენებელი ფორმატი, იყო აგრარული მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და დიდი ინტერესი დაიმსახურა, იყო მედიცინის მიმართულებით, პრაქტიკულად ნახეს მნახველებმა და მოსწავლეებმა ეს ყველაფერი და იყო კრიმინალისტიკის, ანუ იურიდიული მიმართულება. ჩვენ ასევე გვქონდა ახალქალაქის კორპუსი იყო აქტიურად ჩართული და ამას მნიშვნელობას ვანიჭებთ. იქ ჩატარდა ქართულ ანბანთან დაკავშირებული ვიქტორინა და მონაწილეობა მიიღეს სტილისტიკის სკოლის მოსწავლეებმა. გამოვლინდა გამარჯვებული გუნდი, ვიქტორინამ ძალიან მხიარულ და ძალიან საინტერესო ფორმატში ჩაიარა. მქონდა ძალიან საინტერესო ავტორთან, ომარ გოგიაშვილთან შეხვედრა. ის გახლავთ ილიაზე შექმნილი 5-ტომეულის სახელწოდება ილია დღეს ავტორი, სადაც ავტორი კარგად აჩვენებს რაოდენობით მხრივი იყო მოღვაწეობა ილია ჭავჭავაძის და ძალიან საინტერესო იყო წიგნის პრეზენტაცია გავაკეთეთ. სამეცნიერო საქმიანობა აღარ არის მოწყვეტილი სასწავლო პროცესისგან და სულ უფრო მეტად ეწყობა ხელი, რომ ბაკალავრიატიდანვე სტუდენტები ჩაერთნონ და გამოიმუშაონ მეცნიერებისა და კვლევისათვის საჭირო უნარჩვევები. საკმაოდ ამბიციურია ის გეგმები, რომელიც გვაქვს სამომავლოდ. უკვე შარშან მიღებული გვაქვს ყველა რეგულაცია საიმისოდ, რომ დავაფინანსოთ შიდა საგრანტო კონკურსების ფარგლებში გარკვეული სამეცნიერო პროექტები. ყველა ფაკულტეტს თანაბარი ბიუჯეტის პირობებში ექნება შესაძლებლობა წარმოადგინოს თავისი სამეცნიერო პროექტი. ვთქვათ, ახლა ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, როდესაც რეგულაციებს ვიმუშავებთ პლაგიატზე. აკადემიურ საბჭოს 2016 წელს დამტკიცებული აქვს პლაგიატის აღმოჩენის, რეაგირებისა და პრევენციის წესი და ამ წესის ფარგლებში უკვე სპეციალურად შექმნილი კომისიის მუშაობის წესზე მუშაობს ამჯერად აკადემიური საბჭო. ჩვენ მას ველოდებით, როგორ წესს შეიმუშავებს აკადემიური საბჭო. უკვე დამტკიცებულია პლაგიატის კომისია. არსებული წესის შესაბამისად არ არის რა თქმა უნდა სადამსჯელო ღონისძიება, მაგრამ პრევენციული ღონისძიება იმისათვის, რომ განსაკუთრებით გამახვილდეს ყურადღება სტუდენტების მხრიდან პლაგიატთან დაკავშირებით და ეს აკადემიური კეთილსინდისიერება გახდეს აუცილებელი მოთხოვნა საფუძველთა საფუძველი ამ საქმიანობის. თუმცა მოგახსენებთ, რომ საკმაოდ მკაცრია ის რეგულაციები, ისე როგორც მთელს მსოფლიოში და პლაგიატის დადასტურების შემთხვევაში სტუდენტს ნაკლებად, მაგრამ პროფესორს სერიოზული სანქციები მოეთხოვება. პროფესორ მერაბერიძის ინიციატივით ჩვენს უნივერსიტეტში არსებობს, არ ამოქმედებულა, იმიტომ რომ ამას გარკვეული ფინანსები სჭირდება, მესხეთის კვლევის ცენტრი. მესხეთის კვლევის ცენტრი, რომელიც აი თავისი სათაურიდან გამომდინარე ჩვენი რეგიონის სამეცნიერო შესწავლას ემსაკუთრებით
შესწავლას ემსახურება ის. არა მხოლოდ ჰუმანიტარული, არამედ სამეცნიერო შესწავლა მრავალმხრივად, იმიტომ რომ დღეს არის ძალიან სერიოზული საერთოდ კვლევები არის ძირითადად ესეთი კომპლექსური ხასიათის, რაც გულისხმობს საკითხის ყოველმხრივ დამუშავებას. ასე რომ მესხეთის შესწავლა შეიძლება როგორც აგრარული კუთხით, შეიძლება ეკონომიკური კუთხით, შეიძლება ენათმეცნიერული კუთხით, სოციოლინგვისტური, ვთქვათ, თუ დიალექტოლოგიური, შეიძლება ონომასტიკური კუთხით. დავაფუძნეთ მესხეთის კვლევის ცენტრი და სამომავლოდ კადრებს და განმახორციელებებს ხედავთ ჩვენივე დოქტორანტებში.